რომის პაპს 26 აპრილს დაკრძალავენ. ინფორმაცია ვატიკანში დაადასტურეს. წმინდა საყდრის მიერ გავრცელებული ინფორმაციით, პაპ ფრანცისკეს შაბათს 26 აპრილს ადგილობრივი დროით დილის 10 საათზე დაკრძალავენ. რომის პაპის გარდაცვალების ოფიციალურ მიზეზად ვატიკანმა ინსულტი დაასახელა. 2022 წლის 29 ივნისით დათარიღებულ ანდერძში პაპი ფრანცისკე აღნიშნავს, რომ რადგან მიწიერი ცხოვრების დასასრულს გრძნობს და მარადიული სიცოცხლის იმედი აქვს, სურს გამოთქვას ბოლო სურვილი დაკრძალვის ადგილის შესახებ. პაპმა ითხოვა, რომ დაკრძალონ სანტა მარია მაჯორეს ბაზილიკაში. საფლავი იყო სადა წარწერით ფრანცისკე. ღვთისმშობელ მარიამის სახელობის ტაძარი სანტა მარია მაჯორე რომის პაპის 4 ბაზილიკიდან ერთ-ერთია. ფრანცისკეს ანდერძში მითითებულია ბაზილიკის კონკრეტული ადგილი, სადაც დაკრძალვა სურს. პაპი აღნიშნავს, რომ დაკრძალვის ხარჯი დაიფარება ქველმოქმედისგან მიღებული თანხით, რომელიც მისი განკარგულებით გადაერიცხება სანტა მარია მაჯორეს ბაზილიკას. პაპი ფრანცისკე მადლობას უხდის ყველას, ვისაც უყვარდა და მისთვის ლოცულობდა და ანდერძს ასრულებს სიტყვებით, რომ ცხოვრობის ბოლო პერიოდში თავის ტანჯვას უფალს უძღვნის მთელ მსოფლიოში მშვიდობისა და ხალხთა შორის ძმობისთვის. რომის პაპის ფრანცისკეს გარდაცვალებას მსოფლიო ლიდერები ეხმაურებიან. მშვიდად განისვენე პაპო ფრანცისკე. ღმერთმა დალოცოს იგი და ყველა, ვისაც ის უყვარდა, წერს ტრამპი სოციალურ ქსელში. ამერიკის პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა დაადასტურა, რომ რომის პაპის დაკრძალვის ცერემონიას დაესწრება. მე და მელანია რომის პაპის ფრანცისკეს დაკრძალვაზე რომში გავემგზავრებით. ჩვენ მოუთმენლად ველოდებით იქ ყოფნას, წერს ტრამპი. ჩემი და ჩემი ერის სახელით ვუცხადებ სამძიმარსა და თანაგრძნობას გარდაცვლილის ოჯახს, ვატიკანის სახელმწიფოს და კათოლიკურ სამყაროს. ამის შესახებ თურქეთის პრეზიდენტი რეჯეფ თაიფ ერდოღანი სოციალურ ქსელში წერს. წუხარებით შევიტყვებ პაპ ფრანცისკეს, კათოლიკური სამყაროს სულიერი ლიდერისა და ვატიკანის პრეზიდენტის გარდაცვალების შესახებ. პატივსაცემი სახელმწიფო მოღვაწე. პაპი ფრანცისკე იყო ასევე სულიერი ლიდერი, რომელიც მნიშვნელობას ანიჭებდა დიალოგს სხვადასხვა რწმენის ჯგუფებს შორის და ინიციატივას იღებდა ჰუმანიტარული ტრაგედიების წინაშე, განსაკუთრებით პალესტინის საკითხისა და გენოციდზე ღაზაში. ჩემი და ჩემი ერის სახელით ვუცხადებ სამძიმარსა და თანაგრძნობას გარდაცვლილის ოჯახს, ვატიკანის სახელმწიფოსა და კათოლიკურ სამყაროს, წერს ერდოღანი. ავსტრალიის პოლიტიკურმა ლიდერებმა პაპ ფრანცისკესადმი პატივისცემის ნიშნად საარჩევნო კამპანიაში აჩერეს. დღეს ავსტრალიაში 3 მაისს დაგეგმილი ფედერალური არჩევნებისთვის წინასწარი ხმის მიცემა დაიწყო. ავსტრალიის პრემიერ-მინისტრის ენტონი ალბანესის თქმით, ქვეყანაში დაშვებული იქნება დროშები. ის იყო ამ საუკუნისა და ჩვენი ცხოვრების ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ლიდერი. ის მართლაც ხალხის პაპი იყო, განაცხადა ალბანესმა. საგარეო პოლიტიკისა და უსაფრთხოების საკითხებში ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი კაია კალასი უსამძიმრებს ყველა კათოლიკეს. დიდი მწუხარებით შევიტყვე, რომ მისი უწმინდესობა პაპი ფრანცისკი გარდაიცვალა. ჩვენ ახლახან შევხვდით რომში და მე მადლობა გადაუხადებ პაპ ფრანცისკეს მისი ძლიერი ლიდერობისთვის და უცველთა და ადამიანის ღირსების დაცვაში. სამძიმარს ვუცხადებ მსოფლიოს ყველა კათოლიკეს, წერს კაია კალასი. ამასთან საფრანგეთის პრეზიდენტი ემანუელ მაკრონი მეუღლესთან ერთად თანაგრძნობას უცხადებს ყველა კათოლიკეს მთელს მსოფლიოში. ბუენოს-აირესიდან რომამდე პაპ ფრანცისკეს სურდა, რომ ეკლესიას სიხარული და იმედი მიეცა ღარიბთათვის და მან დააკავშიროს ადამიანები ერთმანეთთან და ბუნებასთან. იმედია ეს რწმენა მის შემდეგაც გაგრძელდება. მე და ჩემი მეუღლე თანაგრძნობას ვუცხადებთ ყველა კათოლიკეს და მგლოვიარე მსოფლიოს, წერს მაკრონი. რომის პაპი ფრანცისკე 88 წლის ასაკში გარდაიცვალა.